გამარჯობა, მე დიაკავშირი ობიექტივი პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას აგრძელებს. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემა მემკვიდრეობას. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემა საგანგებოდ საქართველოს პრემიერ-მინისტრისთვის ბატონ ირაკლი ღარიბაშვილისთვის და რასაკვირველია თქვენთვის ჩვენი ტელევიზიის მსმენელისა და მაყურებლისთვის მოამზადა 24 ოქტომბერს საქართველოში სტუმრად იმყოფებოდა აზერბაიჯანის პრეზიდენტი ბატონი ილჰამ ალიევი. მისი სამუშაო ვიზიტის არაფორმალური ნაწილი სამსახველი უხმო ვიდეო კადრები საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციამ გაავრცელა, რაც შემდეგ ტელევიზიებმა სიუჟეტებში გამოიყენეს. ერთად ვნახოთ ტელეკომპანია იმედის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში გასული სიუჟეტიდან პატარა ფრაგმენტი. Oficialuri nazilis mzgavsat Azerbaijanis prezidenti samushao vizitis araformaluri nazilis mtsxetashi shato mukhranshi shedgam Irakli Gharibashvilma da Ilham Aliyevma sakartvelos eronuli muzeumis kolektsiashi datsuli azerbaijanuli kulturuli memkvidreobis nimushebis fotomasala daatvalieres da am kolektsiis shegroveba 1852 cels tbilisi darsebul kavkasiis muzeums ukavshirdeba ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორი ბუნებრივია ფოტოასლებს თავისი ნებით ვერ დაათვალიერებინებდა აზერბაიჯანის პრეზიდენტს. დავით ლორთქიფანიძის კანდიდატურა ალბათ შეარჩია მთავრობის ადმინისტრაციის შესაბამისმა სამსახურმა ან პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა კულტურის საკითხებში. ასია თუ ისე ამგვარი მაღალი დონის სტუმრის მასპინძლობის დროს მისი გამოჩენა მინიმუმ სირცხვილია. ლორთქიფანიძის ადგილი საბრალდებო სკამზეა და არა მაღალი დონის მიღებებზე. გარდა ამისა, ის პოლიტიკურად აგებს პასუხს, რადგან როგორც მეცნიერმა მთავრობის შესაბამის სამსახურებს სწორი რჩევები არ მისცა და ოპონენტების საქილიკო გახადა ის, რომ მასპინძელი და სტუმარი არაერთ პროტოკოლურ უხერხულობაში გახვია, მათ შორის გენერლის ფოტოსთან ხელის ჩამორთმევის სცენიდან გამომდინარე. ამასთან ერთად ლორთქიფანიძეს უმძიმესი მორალური დანაშაული აქვს ჩადენილი, რასაც დღევანდელი გადაცემის ბოლოს წარმოგიდგენთ. 2005 წელს მიხელ სააკაშვილის მიერ დანიშნულ დავით ლორთქიფანიძეს დღემდე უკავია ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორის თანამდებობა. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ამ გადაცემაში მინდა გაჩვენოთ, თუ რატომ უნდა იჯდეს დავით ლორთქიფანიძე საბრალდებო სკამზე. წარმოგიდგენთ ლორთქიფანიძის მმართველობის პერიოდში მომხდარ დანაშაულებს, გამყარებულს მტკიცებულებებით, ოფიციალური დოკუმენტაციით და ვიდეომასალით. 9 წლის უკან აუდიტის სახელმწიფო სამსახურმა ეროვნული მუზეუმის საქმიანობა შეამოწმა. წარმოგიდგენთ 2013 წელს საზოგადოებრივი მაუწყებლის მომზადებულ სიუჟეტს. საქართველოს მუზეუმებიდან ასეულობით ექსპონატია დაკარგული. აუდიტის სამსახურმა ბოლო 20 წლის მანძილზე მუზეუმების საცავებში არსებული მდგომარეობა შეისწავლა. თანამშრომელთა ინფორმაციით, ექსპონატების სხვადასხვა დაწესებულებებისათვის გადაცემა ყოველგვარი დოკუმენტაციის გარეშე ხდებოდა. მხოლოდ უცხოეთში მდებარე საქართველოს საელჩოებისათვის გადაცემულია ათეულობით ფერწერული ტილო, რომელთა უდიდესი ნაწილი უკვალოდაა გამქრალი. ნიკა მოლოდინაშვილი დაინტერესდა, ვისი ნებართვით გაქონდათ ექსპონატები უცხოეთში და სად იკარგება მათი კვალი. ეროვნულ მუზეუმში და მის შემადგენლობაში არსებულ მუზეუმებში საცავებში ქაოსურ მდგომარეობაზე დასკვნას აუდიტის სამსახური აქვეყნებს. სკანდალური დასკვნის მიხედვით წლების განმავლობაში ეროვნული მუზეუმის ბალანსზე არსებული ექსპონატებიდან 274 საერთოდ დაკარგულია. საუბარია ცნობილი მხატვრების ფერწერულ, გრაფიკულ ტილოებზე და გობელენებზე. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით ბოლო 10 წლეულის განმავლობაში მუზეუმებში დაცული ექსპონატების აღწერა საერთოდ არ მომხდარა. სამინისტროს მიერ ეროვნულ მუზეუმში მისი დაარსების დღიდან დღემდე ფონდების მდგომარეობისა და აღრიცხვის შემოწმება არ შეტარებულა. მიუხედავად იმისა, რომ მუზეუმების შესახებ კანონით ეს მისი ფუნქციაა. აუდიტის სამსახურმა დაადგინა, რომ წლების განმავლობაში საქართველოს საელჩოებში, ამერიკაში, ირანში, თურქეთში და სომხეთში სხვადასხვა ექსპონატები გაიგზავნა, თუმცა მათი ნაწილი ეროვნულ მუზეუმში უკან აღარ დაბრუნებულა. აუდიტის ინფორმაციით 2006 წელს სომხეთში გატანილი 11 ნახატი უკან დაბრუნდა, 6 ფერწერული ტილო კი არ იძებნება. მოამბე დეტალების გარკვევის მიზნით სომხეთში საქართველოს ყოფილ ელჩს დაუკავშირდა. რევაზ გაჩეჩილაძის განცხადებით ყველა ტილო დაბრუნებულია და მას ამის დამადასტურებელი მიღება ჩაბარების ოქმიც გააჩნია. ფერწერული ტილოების ეროვნული მუზეუმისთვის დაბრუნების ფაქტს ადასტურებენ ასევე საგარეო საქმეთა სამინისტროშიც. არ არის არც თქვა საერთოდ არავის საქმე.
Mi-armesmis, ra comentarii cirdeba, dar isus cirdeba, deci comentarii, roce, dabru nebulie, scuala perigat. Სახელმწიფო აუდიტის სამსახურის დასკვნაში გასული 10 წლეულის გარდა 90-იან წლებში დაკარგული ექსპონატების შესახებაც მრავალი ინფორმაცია მოხდა. მათ შორის საუბარია 1994 წელს ექსიმ ბანკის შენობაში გამოფენილ 27 ნახატზე, რომელთაგან 4 ტილო ეროვნულ მუზეუმში დაბრუნებული არ არის. ექსიმ ბანკის იმჟამინდელ ხელმძღვანელ ზაზა სიორიძეს უზნაძის 37 ნომერში ბანკის შენობაში მოწყობილი გამოფენა ახსენდება, თუმცა არ ახსოვს ნახატების შემდგომი ბედი. Სამართლებრივად რა დოკუმენტი გაფორმდა, ეხლა როგორ არის ვითარება, ეს სურათები სად არის, როგორ დაბრუნდა, ანუ ამის თაობაზე მე ამდენი წლის შემდეგ არ შემიძლია ზუსტი კომენტარი გავაკეთო. იქ არის შესაბამისი სამსახურები, ექსიმ ბანკის ახლანდელი მემკვიდრე არის ყოფილი გაერთიანებული ქართული ბანკი, ახლანდელი ვითი ბანკი. ალბათ უჯობესი იქნება თუ მათთან ეს საკითხი დაზუსტება და არქივში რა მასალებსაც მოიძიებენ, ეს იქნება პასუხი. VTB Bank-ში ამბობენ, რომ 2011 წლის 26 ოქტომბერს გიგო გაბაშვილის ცნობილი ტილო ეროვნულ მუზეუმ საზეიმო ვითარებაში გადაეცა. რაც შეეხება სხვა ნახატებს, ისინი ეროვნულმა მუზეუმმა ღირებულად არ ჩათვალა და ამ დრომდე VTB Bank-ის შენობაშია გამოფენილი. ექსიმ ბანკისგან VTB Bank-ის ფლობელობაში გადმოვიდა 10 ნახატი. ამ ნახატებიდან 2012 წელს 2 ნახატი იქნა გადაცემული ეროვნული მუზეუმისთვის. ასევე ეროვნულ მუზეუმმა მოახდინა შეფასება დანარჩენი ნახატების და მხოლოდ ამ ორზე შეაჩერა არჩევანი. შესაბამისად დანარჩენი 8 ნახატი ინახება VTB Bank-ის ფლობელობაშია, ინახება VTB Bank-ში. Auditis დასკვნაში მოხდა პროკურატურაც 1995 წელს 18 ფერწერული ტილო სამეურნეო საფინანსო სამსახურის უფროს გ მერაბიშვილს ჩაბარდა. Auditis დასკვნის მიხედვით 2012 წლის 22 ივნის 15 ექსპონატი დაბრუნებული იქნა, დანარჩენი სამის ბედი უცნობი რჩება. 15 მიღება ჩაბარების აქტით დაბრუნებულია. 2 ნახატი არის, რომელიც ამჯერად არ ჩანს და ამის გამო საქართველოს მთავარი პროკურატურის გენერალურ ინსპექციაში დაწყებულია გამოძიება და მიმდინარეობს ეს გამოძიება. ეროვნულ მუზეუმში კომენტარს არ აკეთებენ და არც იმას აკონკრეტებენ, რომელი ცნობილი მხატვრების ნამუშევრებია დაკარგული ფონდს საცავებიდან. დღის ბოლოს ეროვნული მუზეუმი მხოლოდ განცხადებას ავრცელებს და აუდიტის სამსახურის დასკვნას ზედაპირულს და არაკვალიფიციურს უწოდებს. Აღნიშნული ფაქტები ათწლეულების განმავლობაში დაგროვილ პრობლემებს უკავშირდება. მათი გადაჭრის მიზნით საქართველოს ეროვნულმა მუზეუმმა შექმნისთანავე დაიწყო ღონისძიებების გატარება. Მათ შორის სტრუქტურულ ერთეულებში დაიწყო აღწერა შეჯერების პროცესი, რომელიც დღემდე მიმდინარეობს. Auditis დასკვნა არაკვალიფიციური, თუ ეროვნულ მუზეუმში არ ფლობენ ზუსტ ინფორმაციას ექსპონატების ადგილსამყოფელის შესახებ, ეს ამ დრომდე გაურკვეველი რჩება. დასკვნის დეტალების გარკვევას მუამბე არაერთხელ შეეცადა სახელმწიფო აუდიტის სამსახურისგან, თუმცა კომენტარის გაკეთება ამ თემაზე არც დასკვნის ავტორმა და არც სხვა პასუხისგებელმა პირმა არ ისურვა. Auditis სახელმწიფო სამსახურის მიერ გამოვლენილ დარღვევებზე, კერძოდ მუზეუმებიდან დაკარგული ალოდ გამქრალი ექსპონატების, მუზეუმების საცავებში არსებული ქაოსური მდგომარეობის, ფონდებში აღმოჩენილი დანაკლისისა და ფინანსური დარღვევების გამო სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შემოწმების შედეგები 2013 წლის 25 მარტს მთავარ პროკურატურას გაუგზავნა. აუდიტის დასკვნის საფუძველზე გამოძიება დაიწყო და დღემდე გრძელდება. აღნიშნულის შესახებ საჯარო ინფორმაცია გამოვითხოვე და მივიღე როგორც აუდიტის სახელმწიფო სამსახურისგან, ისე მთავარი პროკურატურისგან. 2016 წელს აუდიტმა კვლავ შეამოწმა ეროვნული მუზეუმი, ოღონდ ამჯერად კულტურის სამინისტროს აუდიტმა. აღნიშნული დასკვნა იმავე წლის 27 ივნის გავასაჯოროვე და ახლა ერთად ნახოთ ამ თემაზე საზოგადოებრივი მაუწყებლის მომზადებული სიუჟეტი. Ნინო მიქიაშვილი საქართველოს კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს აუდიტის სამსახურის მიერ ეროვნულ მუზეუმში ჩატარებულ შემოწმების შესახებ დასკვნას ასაჯაროებს. ჟურნალისტი აცხადებს, რომ აუდიტის სამსახური ეროვნულ მუზეუმს 2015 წლის დეკემბრიდან 2016 წლის აპრილის ბოლომდე ამოწმებდა. მიქიაშვილის ცნობებით, თბილისში ქანდაკებათა საცავი, ხოლო დუშეთში ჟინვალის არქეოლოგიური ბაზა გაიქურდა. ჟურნალისტის განცხადებით, წარმოდგენილი აუდიტის დასკვნით მკაფიოდ იკვეთება, რომ ეროვნული მუზეუმი კანონდარღვევით იმართება. Muzeumში კომენტარს არ აკეთებენ. კულტურის მინისტრი კი აცხადებს, რომ საკითხზე მოკვლევა მიმდინარეობს და დასკვნა ჯერ არ არის დადებული. ეროვნულ მუზეუმში პრემიები და სახელფასო
Tânămatele bicamuntan ceu sabamut caiteme. Muzeul mișarumat genelta. Ușchoeți mivline bepia. Capurme buli magram mati concret ucraineșii opnis pacti ardestor deba. Sășinel bgomare obașie adresel urme bism muzeul mi gazer tulia. Tartrune buli var. Asetim bgomare obaric nebude. Z didi monstri da didi gaertiane baruar gakete buli coria te sotxtals. Rugurt chance eronuli muzeul mis direcția tausuer artme sam gaertiane bas. Am procesis da strulebam de ceu nu era. Dar voi să vă visa ubrept, îmi trebuie ideea este că l-am bob și de auditi. Și să vă mis recomandăție bis gascems, organizație bis mimart, dar și îmi mat tanertat că deba am recomandăție bis irgului un gelob. Am itom să nu mes procese iar da srul deba, ce nu era neri, dar voi să vă visa ubrept, îmi trebuie și elevă să bolo o geam și iar să neri, dar voi o arahmuci. Ეროვნული მუზეუმის შექმნიდან 6 წლის თავზე შუაგულ რუსთაველზე გაიქოვდა დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნული გალერიის, იგივე ცისფერი გალერიის ქანდაკებების საცავი. მაქვს შინაგან საქმეთა სამინისტროდან მიღებული დოკუმენტი, რომელშიც წერია, რომ აღნიშნული ძარცვის ირგვლივ წინასწარი გამოძიება მიმდინარეობს. Ამ დოკუმენტის მიხედვით 2010 წელს ფონდსაცავიდან 16 ქანდაკება მოიპარეს. Ამ თემას ოდნავ ქვემოთ სხვა ჭრილში მიუ Brundebi, ახლა გავაგრძელებ ფაქტების წარმოდგენას და ეროვნულ გალერეაში გაჩენილ ხანძარზე გიამბობთ. 2017 წლის 7 მარტს ეროვნულ გალერეაში ცეცხლი გაუჩნდა მშრალი ტიპის ძალოვან ტრანსფორმატორს, რომელიც დგას გალერეის 0 სართულზე. Იმ სართულზე, სადაც განთავსებულია ჩვენი საგანძური საცავი, რომელშიც ინახება ფიროსმანის, კაკაბაძის, ახვლედიანის და სხვათა შედევრები. Ამ შენობის მეორე სართულზე მოგიხსენებთ ბათრომ ფიროსმანის მუდმივი მოქმედი ექსპოზიცია. Галереяში და მუზეუმში ტრანსფორმატორის 0 სართულზე განთავსება საფრთხის შემცველია და ეწინააღმდეგება როგორც ეროვნულ, ისე საერთაშორისო სტანდარტს. Ეს ცალკე თემაა და აქ ახლა ამაზე მეც აღარ შევჭირდები. Ხანძართან დაკავშირებით ნახოთ პირველი არქის მიერ მომზადებული სიუჟეტი. Jurnalist Nina Mikhiashvili საქართველოს ეროვნული მუზეუმის ადმინისტრაციას ეროვნული მუზეუმების გაერთიანებაში შემავალი ობიექტების მიმართ გულგრილობასა და უყურადღებობაში ადანაშაულებს. Mikhiashvili 2017 წლის 7 მარტს დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში მომხდარი ხანძრის შემთხვევაზე საუბრობს და შინაგან საქმეთა სამინისტროს იმ დოკუმენტსაც ასაჯაროვებს, რომელშიც სახანძრო სამუშაო სამსახურის მიერ ჩატარებული მოქმედებები აღწერილი. Დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ხანძრის სრული ლოკალიზებისთვის ჯგუფს დაახლოებით 4 საათი დაჭირდა. Მიზეზებისა და სახელის ოდენობის დასადგენად კი საქმე თბილისის პოლიციის დეპარტამენტის ძველი თბილისის სამმართველოს გადაეცა. Რეპორტერის პრესკლუბში ჟურნალისტმა ეროვნული მუზეუმის გაერთიანებაში შემავალ მუზეუმებში ხანძრისა და ძარცვის სხვა შემთხვევების გაიხსენა, რაც მისი თქმით იმის ნიშანია, რომ ეროვნულ მუზეუმში პროცესები არ კონტროლდება. Ხანძარი, წყალდიდობა, ძარცვა, აუდიტის დასკვნებში და სხვა დოკუმენტებში აღნიშნული უმნიშვნელოვანესი დარღვევები იმის ბრალია, რომ ეროვნულ მუზეუმში არის ქაოსი, დირექცია თავს ვერ ართმევს ამდენი მუზეუმის სათანადოდ მართვას. Საერთაშორისო სამუზეუმო სტანდარტების შესაბამისი უსაფრთხოების ყველა ნორმის დაცვით ეროვნულ გალერეაში დამონტაჟებულია მშრალი ტიპის ტრანსფორმატორი, რომელიც წყობრიდან გამოსვლის შემთხვევაში არ არის ხანძარ წარმომშობი და არ წარმოქმნის ალს. ტრანსფორმატორი უსაფრთხოების სტანდარტების შესაბამისად განთავსებულია ეროვნული გალერეის ქვედა ნიშნულზე, რომელსაც გააჩნია ინდივიდუალური გამწოვი სისტემა და დაზიანების შემთხვევაში არ უქმნის საფრთხეს გალერეაში არსებულ ექსპონატებს. Როგორც ნახეთ და მოისმინეთ, ეროვნულ გალერეაში ხანძრის გაჩენის ფაქტს ეროვნული მუზეუმი უარყოფს, მაგრამ რა უყო შინაგან საქმეთა სამინისტროდან მოსულ დოკუმენტს, რომელსაც ხელს აწერს საჯარო ინფორმაციის სამართველოს უფროსი. ჩნდება ლოგიკური კითხვა: ხანძარი თუ არ იყო, მაშინ სახანძრო სამაშველო სამსახურის ბრიგადები 4 საათი რას აკეთებდნენ ეროვნულ გალერეაში? 2017 წლის 6 აპრილს შინაგან საქმეთა სამინისტროდან მიღებული დოკუმენტში კაფიო წერია, რომ სახანძრო სამაშველო სამსახურის ბრიგადები ხანძარს 4 საათი აქრობდნენ. ხანძრიდან წყალდიდობაზე გადავალ და გაჩვენებთ, რა ხდებოდა შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში 2016 წლის ნოემბერში. ვნახოთ ვიდეო მასალა. ვაი მე ღმერთო, აი ხა დაგანახოთ სად არის საგანძური აქედან. Ai am și în obașii, pirul ăsta cuțu. Pirueli Sartuli, Helunebis Muzeumis, Ucan Midgmuli, Ahali Corpusistic.
Vai, mă vei găsi eu diu, arii mi-ți rog, ochiamze, prodidit alia, vei gărga dau diu. Vai, mă vei găsi eu, fii mi-ți rog, este tii sinatli arari. Aia doi, mai Sardapevši sa idem čadis, ale... Vaj, mermer, to je srach teba. Anu, kanalizácia to, subtac, ale arci sa rau ina, reči. Arvici, to še ma gelobá, rašem čelobá arvici. E sardapevi gajso, a to tu kondobia, niko sa ganzúria. Pilisi, da, skogu dolan čelebze. Ten, to še ma gelobá arvici. E sardapevi sa ganzúš arvici. Ეს კადრები გადავიღე 2016 წლის 16 ნოემბერს. ტელეარხებს შორის ტელეიმედი იყო ერთადერთი, ვინც მუზეუმში მივიდა და აღნიშნულზე სიუჟეტი მოამზადა და ახლა ერთად ნახოთ ეს სიუჟეტი. Შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის სარდაფი უკვე მეექვსე დღეა დატბორილია. Საფრთხე შესაძლოა საირხესა და მოდინახეს არქეოლოგიური გათხრების შედეგად მოპოვებულ უნიკალურ ნივთებს დაემუქროს. Კულტურის მინისტრი დატბორვის მიზეზად გრუნტის წყლების გაჟონვას ასახელებს, განსხვავებულია მუზეუმის თანამშრომელთა ვერსია. მათი თქმით, პრობლემა შენობაში მილების დაზიანებას უკავშირდება. ლელა ჯავახიშვილი გიამბობთ პრობლემაზე, თუმცა ვერ გიჩვენებთ რა ვითარებაა ხელოვნების მუზეუმში. ქრონიკის კამერა დატბორილ სარდაფში არ შეუშვეს. Ai înțeles donerul, îți ai dat omrebi tari gada ketili. Ruțali arșesul cu impondepși. ხელოვნების მუზეუმის ეგრეთ წოდებული ახალი კორპუსის სარდაფში დაგროვილმა წყალმა დაცული არქეოლოგიური ფონდების ოთახებამდეც მიაღწია. Თანამშრომლებმა წყლის ნაკადის შეჩერება ქვიშის ტომრებით სცადეს, თუმცა როგორც ფონდის კურატორები ამბობენ, ექსპონატების ნაწილი დატენიანდა და მათი დაზიანების საფრთხეც არსებობს. Რო გავაღეთ ფონდის კარები, ნაწილი წყლი შესულია შიგნით. Რაც თავარია, როგორც მე არა ვარ ახლა ამ სპეციალისტი, როგორც რესტავრატორმა გვითხრა, საშიშია, იმიტომ რომ აი ამ წყლით გაჟღენთილია მთელი ქვედა ის და დროთა განმავლობაში ანაორთქლი, რა თქმა უნდა, ამ ექსპონატებზე იმოქმედებს. Წყალმა უკვე შეჟონვა დაიწყო არქეოლოგიის ფონდებში, სადაც დაცულია საირხის მოდინახეს და სხვადასხვა არქეოლოგიური გათხრების შედეგად მოპოვებული როგორც კერამიკის, ასევე ლითონის უნიკალური ნივთები. ხელოვნების მუზეუმის სარდაფის დატბორვის კადრები ჟურნალისტმა ნინო მიქიაშვილმა წუხელ გადაიღო და ფეისბუქის საკუთარ გვერდზე ატვირთა. ის ეროვნული მუზეუმის დირექტორ დავით ლორთქიფანიძეს გულგრილობაში ადანაშაულებს. Მიზან მიმართულად ნადგურდება აქაურობა უკვე წლების განმავლობაში, რომ გადავიღე ეს უბედურება, რაც ხდებოდა, იმ წამს გავიქეცი და ავტვირთე ინტერნეტში ეს ყველაფერი. Ratom Jonaf Sardapši Tskali amaze kulturis ministris da muzeumis tehnikuri samsakhuris upros ganskhovebuli informatsia biakt. Mikhail Georgadze ambobs rom Sardapši gruntis tskalia. Tehnikuri samsakhuris uprosi ki tsqlis milis dazianebaze saubrobs, rats shenobis mimdebaret spetsialuri tehnikis mushaobam gamoitsvia. Gruntis tskalebze aris saubari. Es informatsia tavidanve konde chven da gvian khamit უკვე მიკვლეული იყო წყარო, საიდანაც ეს გრუნტის წყალი გამოდიოდა და შესაბამისი სამუშაოები ტარდებოდა. გრუნტის წყლების გამოირიცხა, ეს არის 200-იანი თუ 150-იანი დიამეტრი წყლები. ეხლა გადაკეტილია მთელი ეს ჩამომავალი მილები, როგორც სპეციალისტები გვიხსენიან და ჩვენ აქ შედეგი ვგაქვს, რომ უკვე წყლის დენადობა შეწყდა. Და მიმდინარეობს დაკვირებები. Ram მდგომარეობა ამჟამად სარდაფში დაცულ არქეოლოგიურ ფონდებში ამის გადაღების საშუალება დღეს არ მოგვეცა. Მუზეუმის პერიმეტრზე წყლის მილი წუხელვე გადაკეტეს. Სპეციალისტები ცდილობენ დაადგინონ ზუსტად საიდან ჟონავს წყალი. Სარეაბილიტაციო სამუშაოებში ჯორჯიან უოთერ ენდ პაუერთან ერთად მერის სამსახურებიც არიან ჩართულები. Აქ საყურადღებო კიდევ ერთი მომენტია, თუ როგორ და ვისმა ქმედებამ შეწყვიტა წყლის ეს დიდი ნაკადი, რომელიც 6 დღის განმავლობაში მოედინებოდა. შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმში შექმნილ საგანგაშო მდგომარეობასთან დაკავშირებით 2018 წლის 6 თებერვალს საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში სხდომა გაიმართა. ამ ღონისძიებაზე ერთ-ერთი მთავარი მომხსენებელი გახლდათ ჩვენი საგანძურის შეუვალი და თავდადებული მცველი ქალბატონი ელენე კავლელაშვილი. Მისი ვრცელი გამოსვლიდან მცირე ფრაგმენტი ვნახოთ. ერთი ამბიდან ცოტა წევა ნინო მიქიაშვილმა აჩვენა
აუდიტობა მუზეუმში. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ ამ სოსონ ანდერვიტეს, რომელიც საკუთარდება. ხალხური ნინო ძალიან დაგვეხმარა, მაგრამ ბოლოს რომ ვერაფრით ვერაფერი ვერ შევაჩერებ, ბატონ სოსონ სატელევიზიო ეთერში გავიდა, მანამ ეთერში გავიდოდა ესაქმე, ბატონ სოსონს დახმარებით, ის წარი დაწყდა. მხოლოდ ამ 6 დღის მანძილზე წარი მოდიოდა. მხოლოდ ამ მხოლოდ ბატონ სოსონს დახჩარების შემდგომ, ნახევარი საათის შემდგომ შესაძლებელი გახდა ის მის დახმარება. Ali, ექვსი დღე მოდიოდა ხელოვნების მუზეუმში და ხელმძღვანელობა მის შესაჩერებლად არაფერი გააკეთა, სანამ მუზეუმის გულშემატკივარი იმჟამად თბილისის საკრებულოს წევრი ბატონი სოსო მანჯავიძე გარედან არ ჩაერია. ბატონო პრემიერ-მინისტრო, ახლა წარმოგიდგენთ ეროვნული მუზეუმის გაერთიანებაში მომხდარი ყველაზე მსხვილი ძარცვის დეტალებს. დიდ სამუზეუმო გაერთიანება სააკაშვილის ბრძანებულებით 2007 წლიდან მიუერთდა ოთარ ლორთქიფანიძის სახელობის არქეოლოგიური კვლევის ცენტრი და მასში შემავალი დუშეთის არქეოლოგიური ბაზა. აღნიშნული ბაზა განთავსებულია სოფელ მილახვიანტკარში, ეროვნული მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად აღიარებულ შენობაში, ჭილაშვილების ისტორიულ სასახლეში. 2009 წლის 7 ივლისს დუშეთის არქეოლოგიურ ბაზაში ლორთქიფანიძემ ზარზეიმით გახსნა საგამოფენო სივრცე. ნახოთ ახლა ამ ფაქტის სამსახველი ვიდეომასალა. Arheologiuri gamopena Milakhvyant Karis sasakhleshi aghmosavlet sakartvelos magalmtianetshi mopovebuli unikauri eksponatebi damtvalebema dges pirvelad nakha. Gamopena spetsialurat kartveli metsnierisa da arkheologis Ramin Ramishvilis 80 tslis iubiles miesla. Ekspozitsiaze tikhisadrat khvisgan damzedebuli churcheli samkauli da sabzolo iaragebi iqo tsarmodgenili. Milakhvyant karta tsikhis darbashi gamopeneli unikauri eksponatebi dges chvenma gadamgrebma jgupmats daatvaliera. Tihisagan და რკინისაგან დამზადებული ჭურჭელი მიწათმოქმედების იარაღი და სამკაული ქვისხანის პერიოდიდან იწყება და შუა საუკუნეებამდე გრძელდება. აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთში მოპოვებული უნიკალური ნივთები 20-წლიანი ექსპედიციის დროს არაგვისა და თერგის ხეობაშია ნაპოვნი. ექსპედიციის ხელმძღვანელმა რამინ რამიშვილმა დღევანდელი გამოფენისათვის ათასობით უნიკალური ნივთიდან, რომელიც მილახვიანტკარის სასახლის სპეციალურ საცავში ინახება, მხოლოდ საუკეთესოები შეარჩია. მილახვიანტკარის ციხის დარბაში ექსპოზიციის გამოფენა არქეოლოგის დაბადებიდან 80 წლის იუბილეს სპეციალურად დაამთხვიეს. იუბილეს დაბადების დღე დღეს მუზეუმის თანამშრომლებმაც მიულოცეს. სტამბეშტავი გამოვიდა გამოფენა. ეს არის დაახლოებით ნეოლითიდან განვითარებული შუა საუკუნეების ჩათვლით. ძალიან საინტერესო მასალები არის მოპოვებული. ადრე ბრინჯაოს ხანის ან ტყვარარაქსის კულტურა. საქართველოში ხშირად ჩამოდივარ და ჩემი ყოველი ამ ქვეყანაში ჩამოსვლა ახალ აღმოჩენებსა და სანახაობებს უკავშირდება. ძალიან მდიდარი კულტურის მქონე ქვეყანა ხარ და ის, რაც აქ ამჯერად პირველად ვიხილე, ძალიან მომეწონა. ესე შემთხვევა არის, როდესაც მეცნიერება შეუძლია იყოს კიდევ უფრო აქტიური. მე დარწმუნებული ვარ, ეს არის მხოლოდ დასაწყისი, დღევანდელი დღე. შეუძლებელია ეს ერთდღეში ამ პროექტის განვითარება, მაგრამ თავი რომ ჩვენ სწორად დავინახოთ მომავალს. ეს არის ის ადგილი, სადაც არის ისტორიული შენობა, რომლის გავსე ჩვენ არც ისე ბევრი გვაქვს საქართველოში. ჩვენ უნდა დავიცვათ ეს შენობაც, ჩვენ უნდა დავიცვათ ეს ნივთებიც, წარმოუდგინოთ საზოგადოებას. მილახვიანტკარის სასახლის რესტავრაცია რეაბილიტაცია უახლოეს მომავალში დაიწყება. სარემონტო სამუშაოების დასრულების შემდეგ კი ის ეთნოგრაფიული მუზეუმის ერთ-ერთ ნაწილად გადაიქცევა. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი დუშეთიდან. მილახვიანტკარის სასახლეში დღეს სტუმრებს უმასპინძლეს გვიანი შუა საუკუნეების ძეგლის დარბაზებში აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთში მოპოვებული არქეოლოგიური მასალა გამოიფინა. ექსპოზიციის გახსნა ქართველი მეცნიერის და არქეოლოგის რამინ რამიშვილის 80 წლის იუბილეს საგანგებოდ დაამთხვიეს. ბატონი რამე განსაკუთრებული ადამიანია და მისი დიდი დამსახურებაა, რომ ეს ყველაფერი ესე არის შემონახული და ესეთ მაღალ მეცნიერულ დონეზე შესწავლილი. დარწმუნებული ვარ, რომ ეს დიდხანს იქნება ჩვენთან ერთად ესევე აქტიური, როგორც დღეს არის. ტიპიური ფეოდალური ციხესიმაგრე ერთ-ერთია მცირერიცხოვან სასახლეებს შორის, რომელიც საქართველოში დღემდე უცვლელი სახით შემორჩა. ის 19 საუკუნეში ქართული ინტელიგენციის ერთ-ერთ მნიშვნელოვან კულტურულ ცენტრს წარმოადგენდა. ეს გახლავთ მეორე სართულის ერთ-ერთი პატარა ბუხრიანი ოთახი, სადაც გადმოცემით გაიზარდა ერეკლეს ვაჟი ვახტანგი, ანუ ალმასხანი. აქ ხამე გაუთევია და 4-5 მოთხრობა აქ დაწერილი, ანუ თვენახევარი ცხოვრობდა
ცნობილი რუსი მწერალი ლევ ტოლსტოი. Თავად ისტორიულ სასახლეში, რომელიც მე-17 საუკუნეში აიგო, დღეს 1971-99 წლებში ექსპედიციებში აღმოჩენილი არქეოლოგიური კოლექცია დაათვალიერეს და ასე აქ კიდევ უფრო ადრინდელი ისტორია გაცოცხლდა. თერგის და არაგვის ხეობებში მოპოვებული ექსპონატები ქვის ხანიდან შუა საუკუნეებამდე სხვადასხვა პერიოდით თარიღდება. დღევანდელი გამოფენა კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ საქართველოს დიდი ისტორიული წარსული აქვს. ექსპოზიცია ძალიან საინტერესოა. Როგორც ნახეთ და მოისმინეთ, ტელეკამერების წინ დავით ლორთქიფანიძემ ისტორიული შენობისა და იქ არსებული კოლექციების მნიშვნელობასა და მათი დაცვის აუცილებლობაზე ისაუბრა, მაგრამ რეალურად არაფერი გააკეთა, მეტიც ლორთქიფანიძემ ამ კონკრეტულ შემთხვევაში დანაშაულებრივი გულგრილობა გამოიჩინა. ჭილაშვილების ისტორიული სასახლე და მასში დაცული განსაკუთრებული ისტორიული და ეროვნული ღირებულების მქონე 300,000-ზე მეტი სამუზეუმო ნივთი ჩააბარა ნარკოდანაშაულისთვის მსჯავრდებულ თემურ ვარსიმაშვილს. ეროვნული მუზეუმიდან თვეების განმავლობაში იქ არავინ ჩასულა და არ შეუმოწმებია რა ხდებოდა. შედეგად 2014 წლის გაზაფხულზე დუშეთის არქეოლოგიური ბაზა გაიძარცვა. ამავე წლის 3 ივლისს იმედის ეთერში გასული სიუჟეტი ვნახოთ ახლა. აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთის არქეოლოგიური ცენტრი გაძარცვეს, წაღებულია უძველესი პერიოდის ბრინჯაოსა და თიხის ექსპონატები. ადმინისტრაციაში ეჭვობენ, რომ ძარცველს გასაღები ჰქონდა, რადგან მუზეუმს 24 საათიანი დაცვა ჰყავს. სამართალ დამცავებმა შენობა დროებით დალუქეს. მიმდინარეობს გამოძიება. კვირას გაიგეს, მაგრამ მე მგონი კვირას იყო, მაგრამ აი ის მასალა რა წაიღეს და რა და ბრინჯაოს რაღაც ის არის აღმოჩენილის რა წაიღეს არ ვიცი. გატეხილი არაფერი არ არის და შესული არის, შესული არიან თუ ჯგუფია თუ პიროვნება გასაღებით, გაღებულია ოთახები გასაღებით, ასევე ვიტრინები გაღებულია ჩოულებრივა, ჩემინულია ის და შემდეგ ისევ პირვანდელ სახეს დაბრუნებული. დუშეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული არქეოლოგიური ბაზა ეკუთვნოდა ჟინვალის არქეოლოგიურ ექსპედიციას, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა. ბაზებში იყო დაცული არქეოლოგიური გათხრების შედეგად მოპოვებული მასალა, ნივთიერი მასალა. აი ამ ბაზაზე არსებული მასალის ხელყოფა მოხდა. 2014 წლის 13 სექტემბერს, ანუ 2 თვის შემდეგ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ დუშეთის არქეოლოგიური ბაზის დარაჯი მაშინ დააკავა, როცა ის მოპარულ ნივთებთან ერთად გადაადგილდებოდა. წარმოგიდგეთ პოლიციის გავრცელებულ ვიდეოს. დუშეთის არქეოლოგიური ბაზის დარაჯი ქურდობის ბრალდები დავაკავეთ. დადგინდა, რომ მან 2014 წლის აპრილ-მაისში საქართველოს ეროვნული მუზეუმის დუშეთის არქეოლოგიური ბაზიდან სხვადასხვა სამუზეუმო ექსპონატები მოიპარა. ნაკურდალი ექსპონატები ამოიღეთ და გამოძიების დასრულების შემდეგ მუზეუმს დაუბრუნდება. გამოძიება ქურდობის ბაგზე მიმდინარეობს. Полиция მოპარული სამუზეუმო ნივთების ძალიან მცირე ნაწილი ზღვაში წვეთი ამოიღო და დააბრუნა. დანარჩენზე ვარსიმაშვილმა თქვა, რომ მტკვარში გადაყარა. Მან წარგენილი ბრალი აღიარა, ამის გამო არც მტკიცებულებები გამოუკლევიათ და არც მოწმეები დაუკითხავთ. 2015 წლის 10 თებერვალს მცხეთის რაიონულმა სასამართლომ განსაკუთრებული ისტორიული და ეროვნული ღირებულების სხვადასხვა დასახელების 2618 სამუზეუმო ნივთის მართლსაწინააღმდეგო დაუფლებისთვის ვარსიმაშვილს 6 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა.
დღეს იგი თავისუფალია. ვინაიდან მოპარული სამუზეუმო ნივთების მინიმალური ოდენობაა დაბრუნებული, საქმე არ დახურულა, გამოძიება გრძელდება. Როცა კონკრეტული პირი ძარცვის ბრალდებით გასამართლებულია, ამ ფონზე ბუნებრივია ჩნდება კითხვა, თუ რა მიმართულებით იკვეთება დავით ლორთქიფანიძის ბრალი. Საქართველოს მთავარ პროკურატურაში 2016 წლის 21 ივნისს ჩაობარე ძალიან მნიშვნელოვანი ლორთქიფანიძის და არამხოლოდ მისი მამხილებელი მტკიცებულებები და წარმოგიდგენთ ამ ფაქტის სამსახველ ვიდეომასალას. ეროვნული მუზეუმის გენერალურ დირექტორს დავით ლორთქიფანიძეს 2008 წლიდან მოყოლებული უსაფრთხოების სამსახური წერილობით ატყობინებდა, რომ აუცილებელი იყო კონკრეტული დაცვითი ღონისძიებების განხორციელება და ისინი ასევე ატყობინებდნენ მოსალოდნელი ძარცვის შესახებ, თუ ეს ღონისძიებები არ გატარდებოდა, რეაგირება იყო ნული და შედეგი დადგა ასეთი. ქანდაკებები საცავიდან თბილისში, ვასო აბაშიძის ქუჩიდან 16 ქანდაკება მოიპარეს და ჟინვალის არქეოლოგიური ბაზიდან 2618 ექსპონატი. ადამიანი უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ამ თანამდებობაზე, რომელზეც იყო, აღარ არის, დავით ლორთქიფანიძე ისევ თანამდებობაზეა და ლამის ყოველდღე ბრეჟნევებით მედლებს იკიდებს. მე მოვითხოვ პროკურატურისგან დაიკითხოს დავით ლორთქიფანიძე ახლა შევალ და ჩაუბარებ ამ დოკუმენტებს. თქვენ შეგიძლიათ გადაიღოთ რაც ხოთ მიაქციოთ ყურადღება, რომ ლორთქიფანიძეს უსაფრთხოების სამსახური 2008 წლიდან წერილობით აფრთხილებდა. დაცვითი ღონისძიებების გაძლიერების რეკომენდაციით მიმართავდა და ეუბნებოდა, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში გაიძარცვებოდა ეროვნული გალერიის ქანდაკებების საცავი და გაიძარცვებოდა დუშეთის არქეოლოგიური ბაზა. ზუსტად ასე წერია მოხსენებით ბარათებში. რატომ გაატარა ყურს მიღმა ეს გაფრთხილებები და რატომ ჩააბარა დუშეთის არქეოლოგიური ბაზა ნარკოდანაშაულისთვის ციხიდან ახლად გამოსულ თემურ ვარსიმაშვილს, ამაზე ლორთქიფანიძემ პასუხი უნდა გასცეს გამოძიებას. გამოძიებას კითხვები მისთვის ჯერ არ დაუსვამს. როცა არაერთი წლის განმავლობაში წერილობით გაფრთხილებენ, შენ არ ითვალისწინებ და სავალალო შედეგი დგება, ამას მინიმუმ სამსახურებრივი გულგრილობა ქვია, რაც კანონით ისჯება. ძარცვის შემდეგ პროცესი როგორ განვითარდა, ახლა ეს მინდა წარმოგიდგინოთ ეს ძარცვის ფაქტზე არანაკლებ საგანგაშოა. Რო გაიძარცვა ეს ესე რა ქვია მილახვიან სასახლე, ჩამოყალიბდა კომისია, დროებითი კომისია, რომელმაცაც უნდა გაერკვია ის შეიძლება. მე ვიცი რომ თქვენ ამ კომისიის წევრი იყავით. მე ეს მithkwams და ხელი არ მოვაწერეთ და აკაც მე მგონი წერია რომ ხელი არ მოვაწერეთ. აი ვილაპარაკოთ დოკუმენტები და აი აგერ არის ეს ის რა ქვია ბრძანება. ბიზინა მურვანიძე, ზურაბ მახარაძე, გიორგი გოგოჭური, თემურ ფარჯანიძე, ვერა ჩიხლაძე, ქეთევან რამიშვილი, დარეჯან კაჭარავა, თემურ შარიქაძე, ესენი არიან დავით მინდორაშვილი. დიახ, კომისიის წევრები, მათ შორის თქვენს. ეს არის დავით ლორთქიფანიძის ბრძანება 2014 წლის 3 ივნისის საქართველოს ეროვნული მუზეუმის დუშეთის არქეოლოგიური ექსპედიციის ბაზის კარტოფასთან დაკავშირებით ბიტი კომისიის შექმნის შესახებ. ესე იგი, აი ამ ბრძანებულების არც ერთი პუნქტი არ შესრულა, ვერ შესრულდა. ეხლა მე არ ამაქვს დრო უბრალოდ ჩვენი დრო იწურება და მე არ ამაქვს საშუალება. აი ესე მოკლედ თქვა რა, რა ევალებოდათ, რა უნდა დაიწყოთ. ევალებოდათ ის, რომ ჯერ ერთი კომისიის თავმჯდომარე არც ერთხელ არ ყოფილა ჩვენ რომ დავდიოდით. მე კომისიის დასკვნები კეთდებოდა. აი ხა რაზე რა ადიოდნენ ჩვენს ჩუმად შაბათკვირას და ჩვენს გარაშე აკეთებდნენ ამ აღრიცხვას და მე მომთხოვეს ბოლოს რომ ხელი მოაწერეო. აი ამას მოაწერე ხელიო. ჯერ ერთი ეს არის ჩამონატარი. კარგი, დაუშვათ პატიოსნად შეასრულეს ეს. ამ ჩამონათოლში ერთი შეხედვითაც ჩანს რომ არ არის აი ეს დიდი ეთნოგრაფიული კოლექცია რომელიც მთლიანად მოიპარეს. ანუ ეთნოგრაფიული ნივთებიც მოიპარეს. ეთნოგრაფიული კოლექცია მთლიანად განადგურებული. ჩამოთვალეთ თუ შეიძლება რა არის. აი ეს იყო სპილენძის ჭურჭელი, ძალიან მრავალფეროვანი და მრავალრიცხოვანი. ეს იყო კოსტუმები და ეს იყო სამეურნეო დანიშნულების ნივთები, რომლებიც არ აი ეთნოგრაფიულ რასაც მოიცავს, ხო? აი ყველანაირი ნივთი გაგვაჩნდა იქ და ჰქონდა საოცრად მდიდარი კოლექცია.
Arts ერთი ნიფტი აღარ არის და რატომ მე ხელი არ მოვაწერი ამ კომისიის დასკვნას. Და თქვენ ეგ დოკუმენტურადაც გაქვთ დაფიქსირებული, რატო არ მოვაწერეთ? Ინდა წიგიწერიეთ. აი, ხო დაგეკითხავთ. კომისიის მუშაობის არასრულფასოვნებისა და მისი შედეგების ფაქტობრივ გარემოებებთან შეუსაბამობის გამო არ მეთანხმები და უნდობლობას ვუცხადებ დოკუმენტს. ქეთევან რამიშვილი, დუშეთის არქეოლოგიური ექსპედიციის ბაზის გაქურდვასთან დაკავშირებით შექმნილი დროებითი კომისიის მდივანი ვიყავი მე. ქეთევან რამიშვილი. 27.09.2014. თქვენც არ დაუკითხი ხართ პოლიციას? Არა, არ დაუკითხი ვარ. როგორც მოიცმინეთ, ეს გალბატონი გახლავთ ქეთევან რამიშვილი, ისტორიის აკადემიური დოქტორი. იგი სიმონ ჯანაშიას სახელობის სახელმწიფო მუზეუმში გლიპტიკის ფონდს ხელმძღვანელობს და ამავდროულად გახლავთ სახელოვანი ქართველი მეცნიერის დუშეთის არქეოლოგიური ბაზის დამაარსებლის ბატონ რამინ რამიშვილის შვილი. ახლა მოუსმინოთ, რას ამბობს იგი სიგნალიზაციის შესახებ. Mi arminda eha bihmaru es sitqa danashaulebrivi, ai arminda namdlod vele, magram qol shemtqvashi tsdari kmedebebis muzeumis khemzghonelobidan shedegi iqo is ro eseti partomashtabiani zartsva chatarda ai am milakhriat karshi da ro eseti ganadgurebulia dges ikauroba signalizatsia iqo aravitari ro ekhvetseboda mamachemis sigdilis tsin etsetra saerdot mamachems zalyan ukharoda ro ეს მუზეუმის შემადგენლობაში შევიდა ეს არქეოლოგიური ბაზა, იმიტომ რომ აი იმიტომ რომ დათონ ორთქიფანიძეო არისო ჩემი მეგობრის და ჩემი კოლეგის შვილიო და მიხედავს იქაურობას, მიხედავს რა მიხედა, ეხვეწებოდა სიგნალიზაცია. Signalizația arasodes tanxebi rato arari am signalizaciisvis da imishvelovani imitoro susazgordare daprinavs David Lordkipanidze tavis tanamshomlebzi aruitsi ak aradgas arasodes tanxaber gamoinakharo ra iqo gana ra daujdeboda asetiro signalizacia da ara mkholot signalizacia ar gaaketa aramet qarebebze lukebi arido kha aredo da ეს გურდმა მიაგნო იმ გასაღებებს, რომელიც გოგოჭურს გონდა ჩაბარებული და სადღაც გონდა დამალული და მშვენივრად კარგად გააღო და უამრავი დრო ქონდა საპარავად. კიდევ ერთ საყურადღებო ფრაგმენტს გთავაზობთ ქეთევან რამიშვილის გამოსვლა. ეს არის ჩემი პირველი საჯარო გამოსვლა, რომელიც ეცხონება დუშეთის არქეოლოგიურ ბაზაზე, შეიძლება ვინმეს დაებადოს კითხვა კი, მაგრამ ამ 7 წლის განმავლობაში სად იყავ? Ამ 7 წლის განმავლობაში მე მკვებავდნენ ძალიან, აი რითია ხა, რომ აი ეხლა გავაკეთებთ რაღაცას. ეხლა შეიძლება, ეხლა მივხედავთ. ეხლა გაპარტახებულ მდგომარეობაში არის. აი თქვენ კითხვაზე პირდაპირ მინდა გაგცეთ პასუხი. საშინელ მდგომარეობაში უპატრონოთ არის. და ჯერ ერთი ქურდობა რატო მოხდა იქ? იმიტომ რომ მუზეუმის ხელმძღვანელობამ არ გამოიჩინა, ძალიან დიდი გულგრილობა გამოიჩინა ამ ობიექტის მიმართ, ძალიან დიდი აი ამ მარგალიტის მიმართ გამოიჩინა, ძალიან დიდი გულგრილობა. მართალია, რომ თანამშრომლების სახლში გაუშვა. კი, თანამშრომლების სახლში გაუშვეს და ერთი დარაჯის ამარა დატოვეს რომ და იმ დარაჯს რომელიც იყო სრულიად არასანდო და როგორ დანიშნეს აი ეს პირდაპირ არ ვიცი ნარკო დანაშაულისთვის იყო ახალი გამოსული ციხიდან და ახალი ციხიდან გამოსულს ჩააბარეს ეს ანუ გელს რო კრავს ჩააბარებ და უპატრონოდ მიაგდეს და რა მოხდებოდა? მისი დანიშნვის ბრძანება დათარიღებულია 2014 წლის 5 მაისით. დიახ. ახლა მინდა წარმოგიდგინოთ დუშეთის არქეოლოგიური ბაზიდან მოპარული სამუზეუმო ნივთების მცირე ნაწილი ფოტოასლების სახით. არავინ აღარ ეძებს ამ ნივთებს. არავინ აღარ ეძებს. საერთოდ არ არის დაინტერესებული ეროვნული მუზეუმი, რომ რაღაცით მოიძიოს ეს ნივთები. ნაწილი ეს პოლიციის დამსახურებაა, რომ აღმოჩნდა. მართლაც აღმოჩნდა ნაწილი, ძალიან მცირე ნაწილი, ხო, უმეტესი ნაწილი არის დაკარგული და არც არავინ აღარ ეძებს საერთოდ. და საერთოდ ესენი ეროვნულ მუზეუმშია. ეს დაკარგულია. ეს არის ვერცხლის ფიგურა ირმის საკიდირგოლით ზურგზე, რომელზედაც ჯაჭვი არის შემული, დაკარგული. ეს არის მოპარული. ნამდვილად მოპარულია. აი ეს ვერცხლისა და ბრინჯაოს მოპარული არის სამაჯურები, რომლებიც რაღაც ვერძის თავები. ეს ორი ირემი მოპარულია. წეღანი ყო და განმეორდა ეს. ეს არის თავრქასაკიდები ვერცხლისა და ბრინჯაოსი, ზოომორფული ჯიხვისა და ბერძის დაკარგულია.
Moparulia, dia. Ai am nici ce să știi. Eșar ședevri să ertot, eșar prinjeusia, magram. Dai moi pares, da. Umnișnul. Saurebi, rugăci cro. Saurebi, ani jichui, eșu. Thaie privi jichui. Ai eseni. Dai carca, rupares. Ești ca clapt, irmiz gamosa hulebieni, șe sabnevebi, e ca rari se șe sabnevebi, adamiene, pentru că ce te-l mai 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 Nu შეიძლება ითქვას რომ ორი მიზეზით. Პირველი ის რომ ზედმეტი წონისგან განტვირთეს ნიფთი, ნახეთ უფრო მსუბუქი გახდა და შემდეგ ის რომ პრაქტიკული დანიშნულება მას ატარებდნენ გულზე დაბნეულს ან ხატის დროშებზე ამაგრებდნენ და რიტუალში ამონაწილებდნენ. Შემდეგი თუ შეიძლება ეს არის ომალოში აღმოჩენილი, აი მატანის რაზმი მეთქი რომ ვიზახდი, აი მათი აღმოჩენილია მოპარულია. Moparulia, ეს არის პატარა ქანდაკებები, ბრინჯაოს ქანდაკებები, ვერძისა და ჯიხვის. Ხსენებული ძარცვის ფაქტების ირგვლივ ერთადერთ საჯარო განცხადებას გთავაზობ დავით ლორთქიფანიძის მიერ გაკეთებულს. Დათო, ეს მაინტერესებს, ძალიან მაინტერესებს ჟინვალის ამბავი. Ai acest mindset? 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 Da, mă inculez, tu urmezi, dar ajungem mai departe. Dar ajungem mai departe. Da, aici e rest. Da, aici e rest. Omara, spiro bebi, ratuari, cu isete șecumnili, romar mai para, magia. Ai, e ca imidan. Luridan e para, da, Germania și Odrebi, dar ajungem mai para. Exiata si ca ligat. Nu, exiata si ca ligat. Ar hoșele baroagi, exiata. Dar, ai, mai ales, dar e timp zivi. Ramden ișe de, sete ora stăle, xoare e zivș. Da, gămul de sugo e psiatase, xo. Ti zive bici, ti tuleba, ges. Mi, mi, mica, amas ce tuleba, tota utrire basua gete. Mara beuricer esea, ges. Mi, amis gărda, ki de erti kurdobai, xo. Esi xo, harmaxos orietas ati tu tormedi. Moi pares că tuleli candake bebi, beladita, beladis candake bebi. Რომელიც ასევე სისხლის ამართლის საქმე იყო გალერეის ერთ-ერთი საცავი, რომელიც გვიანდელი იყო. Ხდება ესეთი რამე კიდე გეუბნები. Ხო, კი, გასაგებია, მაგრამ მე მაინც გონია თქვი შენს დაადასტური ხა, რომ რასაკვირველია ხა ეს ყველაფერი ხო? სხვანაირი განგაშის ზარი უნდა ყოფილიყო გესმის დღემდე ხა? Ეს შემთხვევით რომ არ გაგვეგო შეიძლება ვერც გაგვეგო ვერასოდეს ეს 2600 წელს. Არა, ეს დაიჭირეს. Რაღა ეს იქ მუზეუმის გატანა რო ხდება სოფლიო მიწის ეგეთი რაღაცა. ხო, ნუ რაც იყო რა. Ნუ არქეოლოგიური ბაზაა. რაღაცა მაგითო ვიძახი რომ რაღაცნაირად კომუნიკაციის პრობლემა მგონია თქო უფრო მე და ამიტომ აი რა ვიცი, აი ჩემ მეტერში ხარ, ხა და პრინციპში ერთ საათი გავიგე. აი, კარგად დიდი ხანები. არც მიჩქუ. მადლობა, რომ მოხვედი ჩემთან. როგორც მოისმინეთ ლორთქიფანიძემ თქვა, რომ თითქოს მძივების ბურთულები სათითაოდაა დათვლილი და მოპარული ნივთების რაოდენობა ამიტომა ასეთი დიდი. ეს არის სიცრუე. რეალურად მისივე ბძანებით შექმნილი კომისიის 104 გვერდიან ანგარიში მკაფიოდ და სათითაოდ არის ჩამოთვლილი მოპარული ნივთების დასახელება, შემადგენლობა. Მოპარულია ენეოლითის ხანიდან განვითარებული შუა საუკუნეების ჩათვლით პერიოდის განსაკუთრებული ისტორიული და ეროვნული ღირებულების 2618 ერთეული ნივთი, მათ შორის ქანდაკებები, მონეტები, ბეჭდები, სამაჯურები, სასაფეთქლეები, მძივები, ძეწკვები, დიადემის ფირფიტები, ვარდულები, საბეჭდავები, ზარაკები, ჯვრები, ხვიები, ფიალები, სატევრები და სხვა ნივთები, ბრინჯაოს, ვერცხლის, სპილენძის, მინის, სადაფის, სარდიონის, გიშრის, ქალცედონის, აქატის, ძოწის, მოოქროული მინის, ძვლის,
David Lortkipanidzes da mis gunds daneshauli miuzghit Svanetis saganzuris tsinashe. Mestis muzeumshi datsuli unikaluri saganzuri mat 2011 tslis imnisidan dekembramde periodchi amqopes samshenebulo nagavshi mtversa da vibratsiashi rats uarqopitat isakheba saukuneb gamovlil kulturuli memkvidreobis ძეგლებზე გთავაზობთ პალიტრას მიერ 2011 წლის 15 ნოემბერს მომზადებულ სიუჟეტს, რომელშიც საუბრობენ საზოგადოებისთვის ცნობილი პირები. Სახელდახელოდ შექმნილ კონტეინერებში უნიკალური კულტურული ძეგლები ინახება. ადიშისა და მესტიის ოთხთავები, იერუსალიმის განჩინება, სახარების უძველესი რედაქციები, ეროვნული საგანძურის საფრთხეშია. საგანგაშო დასკვნას ხელოვნებად ცოდნეები აკეთებენ. Containerები საუბარი იყო აქ რომ ეს იყო საფირმო დანიშნვა ძალზე ძვირად ღირებული. როდესაც ვნახეთ გარეგნულად, რა თქმა უნდა, ადგილზე აგებული კონტეინერებია სახელდახელოდ. შეიძლება რომელიმე ქალაქში ააგეს და იქ შეიტანეს, მაგრამ საქართველოში აგერ ლილოს ბაზრობაზე ნაყიდი მასალით არის გაკეთებული. ჩვენ არ ვიცით ის როგორ ქაღალდშია, რა ტიპის ქაღალდშია შეფუთული. Და ამავე დროს ის თაროები, რომელიც იყო გამართული, არამედ სამუზეუმო მოთხოვნას არ ექვემდებარება. 1986 წელს დაარსებულ სვანეთის ისტორიულ ეთნოგრაფიულ მუზეუმს ახლა იმ შენობას უნგრევენ, რომელშიც ის 2003 წლიდან გადავიდა. კონტეინერები უშუალოდ მოედანზე სამშენებლო ნარჩენებს შორისაა განთავსებული. Pneumatorii, ჩაქუჩის și schma, gruhuni, ყველაფერი საშნად მოქმედებს. Ვარ გითხრათ, რომ იქ არის სამშენებლო ნადავში. Ну, ახლა თავი დავანებოთ, საშიშროებს, ყველაფერს საშენებლობებს თან ძდებს. Da orkrivat aset poligonzia sitminde chapuli magram upro kide eklesiul tasazis sitmindea sitmindes pativis migeba chirde sitmindeebi tazarshi unda gadabrzandes dgomareobidan gamosavals kulturis saministros patriarkhis tavazobs ertsadertsi gamosavalia ro es khatebi ipos galadebuli tsvidani kolozis eklesiashi Წმინდანი კოლოზის ეკლესიაში იქნება იქამდე, სანამ აშენდება ხალხი მუზეუმი, სადაც გათვალისწინებული იქნება ყველაფერი და საშიშრო მდგომარეობაში არ იქნება. Იმ ვარიანტებს შორის, რომლებზეც რურუას უწყება მუშაობს, პატრიარქის შეთავაზება ვერ მოხდა. ქეთი დოლიძე ფიქრობს, რომ საერთო ეროვნული განგაშის გამოცხადების დროა. Კონკორდატის ის მუხლები, რომლითაც მთელი ეს საგანძური ითვლება ერის და ეკლესიის საკუთრებათაც, ეს საერთოდ სად არის, ჩვენ ვინ რას გვეკითხება? მუზეუმის ნებისმიერი თანამშრომელი რო უყურებს იმას, რა დღეშია, აი ასე ჭუჭში, უბედურებაში, აი ასე რო ყრია ეს საგანძური, ეს შეიძლება ადამიანს გული არ გაუსკდეს. Სპეციალისტები ამბობენ, რომ უნივერსალური კულტურული მემკვიდრეობა შენახვის ამპირობებს დიდხანს ვერ გაუძლებს. საეჭვოა მუზეუმის ახალი შენობის ჩაბარების ვადაც. 23 ნოემბერი. საგანძურის განადგურება მხოლოდ ხელისუფლების პასუხისმგებლობაა. ასეთია ხელოვნებათ ცოდნეების აზრი. საეკლესიო ხელოვნების საბჭო იუნესკოში სოს სიგნალს აგზავნის. Ახლა გთხოვთ დააკვირდეთ, რა რეაქცია აქვს და როგორ პასუხს სცემს თავად დავით ლორდგიფანიძე სვანეთის საგანძურის ირგვლივ დასმულ კითხვებს პირდაპირ ეთერში. შუადღე მშვიდობისა გისმენთ. გამარჯობათ, ბატონ დავით, მაქვს კითხვა, ბატონ დავით, რატომ ამყოფეთ სვანეთის საგანძურის სამშენებლო ნაგავში 6 თვის განმავლობაში? 2011 წელს ეს ნახა მთელმა საქართველომ, მე თვითონ გადავიღე ეს კადრები, მე ვარ ნინო მიქიაშვილი, ფორჯის კორესპონდენტი და ეხლა პატრიარქისგან ჩუკად გასულ შაბათს, რატომ გადაზიდეთ საგანძური ქიმიური ანაორთქლებით გაჯერებულ შენობაში, რომელიღაცა ბათუმში, რომელიღაცა შეპესეს მიერ და დაბული რაღაც სასაცილო დასკვნის მიხედვით. Თუ შეიძლება გამეცით პასუხი. ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ძალიან კარგია რომ მაქვს საშუალება რომ ყველას უთხრა უპასუხო სრულ დემაგოგიაზე.
სიცრუეზე, რომელსაც ეწევა კალბატონი და მთლიანად მუზეუმი ძალიან ბევრი თანამშრომლის შეურაცხყოფას ახდენს ამით. ეს მასალა სვანეთის საგანძური იყო დაცული საუკეთესო პირობებში, შემიძლია გითხრათ, რომელზეც არსებობს ძალიან ბევრი დასკვნა და ნებისმიერ ადამიან შეუძლია ეს ნახოს. მაშინ მონაწილეობდნენ როგორც ქართველი, ისე ჩვენი უცხოელი სპეციალისტები. საუკეთესო პასუხი ალბათ ნებისმიერ კრიტიკაზე არის საქმე და ივნისის ბოლოს სვანეთის მუზეუმი იქნება სრულად გახსნილი, სადაც ყველა შეეძლება ნახოს თუ როგორ მდგომარეობაშია ჩვენი საგანძური. ეროვნული მუზეუმის დირექტორი დღევანდელ გადაცემაში წარმოდგენილ ფაქტებზე იგივე სიტყვის, რომ ეს სიცრუე და დემაგოგია, თუმცა რაც არ უნდა თქვას, მტკიცებულებებს ვერსად გაექცევა. თქვენ კი, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ძალიან ადვილად შეგიძლიათ ამ გადაცემაში წარმოდგენილი თითოეული ფაქტის გადამოწმება. საქართველოს მუზეუმებში შექმნილ მდგომარეობაზე ყველაზე მოცულობითი ინფორმაცია კულტურის ამჟამინდელ სამინისტროსთან ერთად საქართველოს მთავარ პროკურატურაშია თავმოყრილი, რადგან გამოძიება არაერთი მიმართულებით არის დაწყებული. ამ გადაცემას დავასრულებ დავით ლორთქიფანიძის მორალური დანაშაულით. 2011 წლის 26 მაის სისხლიან რუსთაველზე ლორთქიფანიძემ სააკაშვილისგან ბრწყინვალების ორდენი სიხარულით მიიღო. ამ დროს იქვე რამდენიმე მეტრში ცხედრები მაღაზიის სახურავზე იყო შემოდებული. ნაწამები ადამიანის სისხლით მორწყული რუსთაველის გამზირი ახალი მორეცხილი გახლდათ. აი ასეთ ვითარებაში ლორთქიფანიძე სააკაშვილს თვალებგაბრწყინებული შესიცინებდა და ახლა ერთად მინდა ვნახოთ ეს ვიდეო მასალა. ბრწყინვალების საპრეზიდენტო ორდენით ჯილდოვდებია. ლორთქიფანიძე, ბრწყინვალე არქეოლოგიური ექსპედიციებისთვის და დიდი პატრიოტული ღვაწლისთვის. გადაცემა მემკვიდრეობა დასრულდა. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით. კარგად ბრძანდებოდეთ.